Forbes Georgia, BMG და Tegeta Motors-ი წარმოგიდგენ Forbes Autos. Forbes Autos დროა, მე მგონი ყველაფერი დადასტურდა იმითი, რისი წარმოგიდგენთ უკვე გავაკეთეთ, ხო და Business Media საქართველოს წამყვანი ბექა ბაციკაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ბექა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, დილამშვიდობის, გიორგი ანა მოგესალმებით. ესეთი შეკითხვა მაქვს შენთან ზეზეურად. წერილი გირჩევნია თუ სიხარული? ზეზეურად ალბათ სიხარული. წერილები უფრო ნაშუადღებს. აჯობებდა. აჯობებდა, ხო? კაი, მე მაინც ვთვლი და დარწმუნებული ვარ, რომ ამას აფასებს ჩვენი საქმიანი მაყურებელიც და ხედავს, რომ შენ იმდენ შრომო თან იმდენ ფრონტზე. Ver sopognahulo, bavshebi saertot ver ksnoben. Ideashi marto BMG drive-is zavrebit uksnoben. Amito gadavtsqite ar dagalodineb chuadgemde da gaxarep ager tserilsas da sikharulsas. Sikharuli dgomareobs imashi ro sumale saertashvirtso mediis tsarmomadgeneli gaxtebi da amaze sakmian maqorebos da akhlobit ertveshi moaxseneb tanu detalebs. Rat sheekheba tserils წერილს რაც შეეხება, ჩემო ბატონო, ბიზნეს მედია საქართველოს მიიღო შენი ერთ-ერთი საყვარელი ბრენდის, Bentley-ის გენერალური დირექტორის წერილი. მისი სახელი არის დირექტორის ადრიან ჰოლმარკი. სხვა შორის ცოლის მხრიდან ბიზაშვილის მეუღლე, მე როგორც ვიცი, ქართველი ყავს, ადამაშვილის ქალიაო ამბობენ. ხო და BMG-ს ამჯერზე არაფერს არ წერს ოჯახობასთან დაკავშირებით, მაგრამ ახარა ესეთი რამ ჰოლმარკმა, რომ მსოფლიოში ამ ცნობილი მდიდრული ავტომობილების მწარმოებელი ბრენდი, ანუ Bentley, უახლოეს პერიოდში საკუთარ ელექტრო საწარმო ხაზის გასავითარებლად 2.5 მილიარდ გერვან კასტელინგს ინვესტიციის სახით განახორციელებს. საუბარია, რომ კომპანიამ თავისი პირველი ელექტრომობილის გამოშვებაზე მომდევნო 3 წლის განმავლობაში ეს დინვესტიციას გადაწყვიტა და ამას გეგმავს და ელექტრომოდელების გამოშვებას უკვე 2030 წლიდან აანონსებს. სხვა ჩვენ შევახსენოთ მოდი ჩვენს მაყურებელს, რომ დიდი ბრიტანეთის მთავრობის გადაწყვეტილებაა, რომ გაერთიანებულ სამეფოში სულ რაღაც 8 წელიწადში 2030 წლისთვის ბენზინზე და დიზელზე მომუშავე ავტომობილები სრულად აიკრძალება. ხო, ისე რომ იცოდეთ Bentley-ის Cruise საწარმოში, ეს ქალაქი Manchester-დან უფრო ახლოს არის ვიდრე ლონდონიდან, სადაც ხდება Bentley-ის წარმოება. ადრე მან ცოტშვის Rolls-Royce-ს აწარმოებდნენ. ამჟამად 4000 ადამიანია დასაქმებული და ინვესტიციის ნაწილი სწორედ კვალიფიკაციის ამაღლებას მოხმარდება. მე დარწმუნებული ვარ ბექას უკეთესი ამბები გექნება, ჩემო ბექა, Forbes Autos პარლებში მით უმეტეს არაკლებთ ჩვენს კითხულს, საინტერესო ბლოგებს არ ჩვენ და არც დავით ბერაძე და არც Forbes-ის გუნდი, ასე რომ წარმატებული ეთერი. მადლობა გიორგი, წარმატებები Bentley-ს, ნუ ელექტრომანქანების წარმოებაზე გადასვლა, ეს ტრენდია, მოდაა თუ უფრო მომავლის ამბავი ამას მომავალი გვიჩვენებს. რაც შეეხება Forbes Autos სიახლეებს, ამერიკის შტატ ალაბამაში მდებარე საერთო საწარმოში Mazda Toyota Manufacturing ოფიციალურად დაიწყო ახალი кроსოვერის CX-50 სერიული წარმოება. ავტომობილი მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და კანადის ბაზარზე გაიყიდება. ამ კომპაქტურ кроსოვერს უკვე ბაზაშივე აქვს სრული ამძრავობა, დასაწყისში 2.5 ლიტრიანი ძრავით გამოა, მოგვიანებით კი ჰიბრიდული ვერსიაც შეემატება. Mazda CX-50 პირველად გასული წლის ნოემბერში ვიხილეთ, მას საფუძვლად უდევს CX-5-ის პლატფორმა. CX-50 ორიენტირებული აქტიური დასვენების მოყვარულებზე, რაც შეეხება ქარხანას, Mazda Toyota Manufacturing MTM-ი გათვლილია წლიურად 300,000 ავტომობილის წარმოებაზე, საიდანაც 150,000 იქნება Toyota Corolla Cross-ი და Mazda CX-50. ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი მოქალაქე Mercedes უჩივის მიზეზი მძიმე დაზიანებაა, რომელიც საკუთარმა ავტომობილმა Mercedes-Benz GLE 450-მა მიაყენა. Arizona შტატის მკვიდრი ამბობს, რომ გასული წლის ოქტომბერში ავტომანქანის კარმა დახურვისას ცერათით იწაკვეთა და ეს მიუხედავად იმისა, რომ კომპანიამ მას მიხიდა მანქანა კარის რბილი დახურვის მექანიზმით. დაშავებული Arizona-ში პილმას ოლქის შერიფის ოფისის ერთ-ერთი განყოფილების უფროსია მამაკაცი ყვება, რომ ის მანქანისკენ ზურგით იდგა, როცა კარი მოულოდნელად დაიხურა და თითი მოიყოლა. სასწრაფო დახმარების ექიმებმა დაზრალებული სასწრაფოდ გადაიყვანეს ავადმყოფოში, თუმცა სხეულის ნაწილის გადარჩენა ვერ მოხერხდა. სარჩელის თანახმად
ტრავის გამო ის დაახლოებით $500,000 დაკარგავს თანხა ცხადია კომპენსაციის სახით უკვე მოთხოვნილია სასამართლოში. Tesla აქტიურად მუშაობს ჰუმანოიდი რობოტის შექმნაზე, მის სახელი კი ოპტიმუსი იქნება. ელონ მასკი მას Tesla-ს ქარხნებში დაასაქმებს. მასკის თქმით, ეს პროექტი უფრო პერსპექტიულია კომპანიისთვის, ვიდრე ავტომობილების განვითარება. Დროთა განმავლობაში ოპტიმუსი ჰუმანოიდ რობოტებს შეეძლებათ შეასრულონ ძალიან რთული ამოცანები და დავალებები. ოპტიმუს რობოტების დახმარებით მასკი მუშახელის დეფიციტის პრობლემის მოგვარებას გეგმავს. მისი თქმით, Tesla-ს ქარხნებში ჰუმანოიდების ტესტირება ძალიან მალე უნდა დაიწყოს. Top managerii შეფასებით და განცხადებით, რობოტი აღჭურვილი იქნება სოციალური სპეციალური კამერებით, რომლებიც ახლა დამონტაჟებულია ამერიკული ბრენდის ელექტრომანქანებზე. Ნებისმიერი ეკონომიკის აფუძველი შრომა, რა მოხდება თუ მუშახელის დეფიციტს ვაწყდებით. Არ ვიცი, რას ნიშნავს ეკონომიკა ასეთ მომენტში. Ეს არის ის, რისთვისაც ჩვენ გვჭირდება ოპტიმუსი, განაცხადა ელონ მასკმა. Forbes Georgia, BMG და Tegeta Motors წარმოგიდგენ Forbes Autos. We'll be right back.